მოგესალმებით. ქართული ოცნება და რესპუბლიკური პარტია დღევანდელი ხელისუფლების გუნდი 2012 წელს მოვიდა სწორედ იმ ღირებულებით, რომ ადამიანი არის ძირითადი ღირებულება. ადამიანი არის პრიორიტეტი და ამ ღირებულების დასაცავად არაერთი ნაბიჯი გადაიდგა სწორედ ამ დარბაზში, ამ შენობაში. ჩვენ მივიღეთ ანტიდისკრიმინაციული კანონი, რომლითაც ვაღიარეთ, რომ თითოეული ადამიანი განურჩევლა სქესისა, რელიგიისა, რელიგიური კუთვნილებისა, პოლიტიკური შეხედულებისა, გენდერული იდენტობისა და ასე შემდეგ, არის თანასწორი და ის არის ღირებულება, რომელიც უნდა დაიცვას ხელისუფლება. რა რეალობა გვაქვს დღეს? დღეს ხელისუფლება აღმოჩნდა იმ გამოწვევის წინაშე, რომ ადამიანი განადგურდა ერთ დღეში. მოსპეს მისი უფლება ისწრაფოდეს ბედნიერებისაკენ. და ეს არის გამოწვევა, რომელსაც უნდა უპასუხოს ხელისუფლებამ. და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენმა გუნდმა პარლამენტში ძალიან თითქმის ყველაფერი გააკეთა ამისათვის, საჭიროა აღმასრულებელი ხელისუფლების ქმედითი ნაბიჯები ამასთან დაკავშირებით. მნიშვნელოვანია ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი კოლეგები ხშირად ვამბობთ იმას, რომ სირთულესთან არის დაკავშირებული, ამომრჩეველი სირთულის ხაზგასმას კი არა, სირთულეების დაძლევას ელოდება აღმასრულებელი ხელისუფლებისგან. მეორე საკითხი, რასაც მინდა შევეხო, ჩვენ აქ პარლამენტში დიახ გავაუქმეთ ODR-ების სისტემა. დღეს სამართლებრივად წინა ხელისუფლებისგან განსხვავებით ჩვენ აღარ გვყავს ODR-ები. საქართველოს პარლამენტმა შექმნა სამართლებრივად თავისუფლების სივრცე იმ ადამიანებისთვის, ვისაც ესმის თავისუფლების ფასი. რა თქმა უნდა, ჩვენ არ ქონდა ილუზია, რომ ეს ყველაფერი ერთ დღეში გამოსწორდებოდა. მაგრამ დღეს დიახ გამოჩნდა ხარვეზები და გამოჩნდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფარგლებში. ამიტომაც ეგრეთ წოდებულ ODR-ებთან დაკავშირებით და იმ ადამიანებთან დაკავშირებით, რომლებსაც აქვთ სურვილი მართონ ძველი წესებით ეს ხელისუფლება უნდა გაეცეს, ეს სახელმწიფო უნდა გაეცეს სათანადო პასუხი და ყველა იმ ადამიანს, რომელიც ლადო პაპავას მოუწოდებს გადადგეს, ურჩევდი რომ ნუაკეთებენ ამას, იმიტომ რომ ლადო პაპავა არის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი, რომელმაც კანონის დაცვისთვის ამოიღო ხმა და რომელმაც პირველად განაცხადა მანკიერი პრაქტიკის არსებობის შესახებ და თვითონ ჩვენგანის ვალია დაუჭიროთ ყველა იმ ადამიანს მხარი, რომელიც კანონის ხარვეზებზე კი არა, კანონის მიღმა არსებულ მოქმედებებზე ამოიღებს ხმას.